ძირფასო მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. თამარ ქავთარაძე თბილისიდან. დღეს ჩვენი რუბრიკის სტუმარია გორიდან ულამაზესი, უმშვენიერესი, ყველასათვის პატივცემული ქალბატონი, რომელიც ყველას უყვარს, ის 3 წელია მიმშვენებს ყველა ღონისძიებას, გუნდს არის ბირთვი. თავის მაგარ გოგოებთან ერთად ქალაქ გორში ეხმარებიან უამრავ ადამიანს. მე მინდა წარმოგიდგინოთ კომპანია EPL Go-ს მმართველი დირექტორი მოსვლის დღიდან ჩვენთან ურყევად მთელი გულით, სულით და არსებით არის ქალბატონი ეკა მერებაშვილი სუხიტაშვილი და ეკუნა როგორ ახარ? ძალიან მოგვენატრე, მე შენ ხშირად მსტუმრობ, მე მიუხედავად შენი გრაფიკის, აი რას ვაფასებ ადამიანში პასუხისმგებლობის გრძნობას და ჩამოდიხარ სპეციალურად გუნდთან ერთად თბილისში, ჩვენს ოფისში დავით გამრეკელზე. მე ვიცი რომ თქვენს გაქვთ თქვენი პატარა ბუდე გორში, სადაც ფუსფუსებთ ძალიან მაგარი გოგოები და აქტიურად ავითარებთ აი ამ არაჩვეულებრივ სახეს. მე მინდა რომ ხალხმა შენ უფრო ახლოს გაგიცნოს და მომიყევი შენს შესახებ. მეც არ მომეცა საშუალება, ესე დატვირთული გრაფიკი გვაქვს ჩვენ, სულ აქციებია, სულ ხალხის დახმარებაში ვართ გადადებული. მე მინდა მომიყვე შენი პატარა ისტორია ჩვენს ბიზნესამდე. პროფესიით სად მუშაობ, სად მოღვაწეობ? მე ვიცი რომ შენ ძალიან დიდ პატივს გცემენ თაობები და აი რომ მოგვიყვე შენს შესახებ ორიოდე სიტყვა, სანამ გადავალ თავად ჩვენ საქმეზე. მადლობა თამო ასეთი შეფასებისთვის. ნამდვილად კი ძალიან კარგი გოგოები მყავს, ძალიან კარგი ჯგუფი გვაქვს. ჭკვიანი და გონიერი ხალხი არიან ძალიან, ეს ძალიან მიხარია და ძალიან ვაფასებ. მე გახლავართ პროფესიით პედაგოგი, ქიმიკოსი, ბიოლოგი, თუმცა ჩემი მთავარი მოწოდება იყო სამედიცინო სფერო, ამას ბავშვობიდან ვოცნობობდი, მაგრამ აღმოჩნდა ისე. ექიმობა გინდოდა ჩემგან განსხვავებით. ხო, მინდოდა, კი, იმიტომ რომ ბავშვობიდან მქონდა ეს ინტერესი ძალიან და მოხდა ისე რომ აღმოჩნდი მონათესავე მეცნიერებებზე, პედაგოგობაზე, თუმცა ეს პროფესიაც ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ რასაც ვაკეთებ, ყოველთვის მიყვარს გულით გაკეთება, აი არ მიყვარს ზერელეობა და ეს პედაგოგობას, აი როგორ ვეხმარები ბავშვებს ამ საოცარი მეცნიერებების შესწავლაში, ესეც ძალიან სიამოვნებს, რომ ბიოლოგია, ხო? ბიოლოგია, ქიმია, კი და ანუ შენ აყვარებ ქიმიას ბუნებას. კი, რა თქმა უნდა და ეს ყველაფერი ხო ისე დაკავშირებულია ჩვენი ორგანიზმის აგებულებასთან, ხო? ყველაფერი საბოლოოდ ქიმიურ ელემენტებამდე დაიყვანება და აი მთლიანობაში ძალიან მეხმარება, რომ ეს საოცარი ჩვენი ორგანიზმი მთლიანობაში გავიაზრო და ადამიანებსაც და მოსწავლეებსაც კარგად დავანახო. ხო, თუმცა ის ინტერესი, რაც მედიცინასთან არის დაკავშირებული, არ გამნელებია, პირიქით უფრო და უფრო გამიძლიერდა და მით უმეტეს ჩვენ დროში, იმიტომ რომ დღეს მოგვეხსენებათ, რომ ჯანმრთელობა არის შეუფასებელი და როგორ შეიძლება, რომ ამ დროში, როცა შემოსევა გვაქვს, აგერ პანდემია გადავიტანეთ, ხო? კიდევ ამდენი ვირუსებია, ამდენი ინფექციების საშიშროებაა, ეს სეზონური გადასვლები ძალიან სერიოზულია, პლუს მე სხვა დაავადებები, სხვა პრობლემები, მე ჯანმრთელობა კიდე მარტო სეზონური ინფექციებით ხო არ არის განპირობებული, ხო? ამას მთელი ჩვევები განსაზღვრავს, ადამიანის ჩვევები, რომ რა იკვებოს, როგორ იკვებოს და აქედან გამომდინარე ყოველთვის მქონდა და მაქვს ეს ძალიან დიდი სურვილი, რომ ადამიანის ორგანიზმი ღრმად გავიცნო და ის გზების, ის საშუალებების, რაც ეხმარება, რომ ორგანიზმი გქონდეს ჯანმრთელი და შეუწყოთ ხელი ჩვენს არაჩვეულებრივ ორგანიზმის ღერძელობაში ამ სფეროში ვიყო. ხო და აი ჩვენი კომპანია EPL არის ზუსტად შეიძლება ითქვას, რომ ის ადგილი, სადაც ჩვენ გვეძლევა საშუალება, რომ ჩვენი ორგანიზმი აი იმ აუცილებელი ნივთიერებებით მოვამარაგოთ, რაც ჯანმრთელობის, ღერძელობის მიღებაში და შენარჩუნებაში გვეხმარება. აბა სად შეიძლება სხვაგან წავიდეთ აქედან, ხო და ძალიან მიხარია, რომ გვერდით ძალიან ჭკვიანი გოგონები მყავს, რომელიც
ასევე უდგებიან ამ საკითხს, რომლებიც ასევე აფასებენ ჯანმრთელობას, აფასებენ კომპანიის პროდუქციას, ამ უნიკალურ პროდუქტს და კიდევ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი შეიძლება ითქვას უპირატესობაც, რომ ადამიანებსაც დავეხმაროთ, იცი, დავეხმაროთ ადამიანებს. როცა ვიცით ჩვენ, რომ როცა მწვავე სიტუაციები აქვს, ექიმის ჩარევა, ქიმიური მედიკამენტები აუცილებელია, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ქიმიური წამლების იმედად ვერ შევინარჩუნებთ ჯანმრთელობას, ხო? კვება გვჭირდება, უჯრედული კვება გვჭირდება და ამ უნიკალური პროდუქტით, რომელიც ჩვენმა კომპანიამ მოგვაწოდა, აი არ ვიცი, მე არ მეგულება სხვა ესეთი უნიკალური პროდუქცია, რომ ესე აღვადგინოთ და დავეხმაროთ ჩვენი ორგანიზმის ეკა, მინდა უჯრედებს გაჯანმრთელებაში. შენ ისეთი ოცნებები აგიხდა აქ, ესე იგი შენ ფარმაცევტიკაც ძალიან კარგად იცი და ესე იგი გაზრდილი ყავს თაობები, მე ამას ხვები მიყვებიან შენზე. და მე აი ახლა მივხვდი მე თავადაც შენ რატო არ გძინავს ღამეც და როგორ გიყვარს და რატომ გიყვარს კომპანია APL, იმიტომ რომ ფარმაცევტიკაშიც ძლიერი ხარ, ქიმიაშიც, ბიოლოგიაშიც, ზემოქმედებაც იცი, ცუდიც იცი, კარგიც იცი და იმდენად გინდოდა რომ ხალხს დახმარებოდი ზუსტად მოგართვეს ის შენი საყვარელი საქმე უებარი. ძალიან ბევრი შედეგებია გორში. პირველად რომ მოხვედი ჩვენთან. რამ გაგაოცა, იმიტომ რომ ეს პროდუქტი არ გავს სხვას, არც მიღების წესით, არც რომ უყურებთ ხა მიდგას მე ჩემი ესეთი საჭმელ სასმელი. აი, რამ გაგაოცა? აი მე პირადად გავოცდი. იმიტომ რომ ვიტამინებს ვიყავი. მე მაგალითად ყოველთვის ვარ ძალიან დეტალებში ინფორმაციის გაცნობის მსურველი. რაღაცას რო ვიგე, კვლევარი, კი, შეიძლება ითქვას. არ შემიძლია რაღაცა, კი, ვიღაცა რო ამიხსნის, რომ ეს ძალიან კარგი გასაგებია, მაგრამ მე თუ არ გავეცანი დეტალებში, მე თუ არ გავერკვიე კარგად, შედგენილობა, მოქმედება, ტექნოლოგია, მე თვითონ არ შემიძლია ის თვითონ თავად მივიღო. რა თქმა უნდა. და როდესაც შევისწავლე, მივიღე ინფორმაცია ასეთი არაჩვეულებრივი პროდუქციის შესახებ, ეს ძალიან, იცი, იქიდან გამომდინარე, რამდენი ვიცოდი ქიმიური ელემენტების, ხილის ბოსტნეულის, ჩვენი უნიკალური საკვების, რასაც ჩვენ საკვებად ვიყენებთ ამის შედგენილობის შესახებ, ხო? და მე გავიგე, რომ ეს ნივთიერებები შედის ამ არაჩვეულებრივ დრაჟეებში, თან როგორი სახით, იონური ფორმით, უარყოფითი იონური ფორმით და ის რომ ვიცი, რომ ჩვენი უჯრედები ნეიტრალურ ფორმაში არიან, როცა ჯანმრთელები არიან, კარგად გრძნობენ თავს, მაგრამ თუ ის დააზიანდა, არ გავს უარყოფით მუხტს და დადებითი მუხტი აქვს მხოლოდ. და ამ დროს გავიგე, რომ ის ამინომჟავები, ბიოფლავონოიდები, ანტიოქსიდანტები უარყოფითი ფორმით არის ამ დრაჟეში. თან ისეთი სახით არის ამოღებული მცენარის უჯრედიდან, ბოსტნეულის უჯრედიდან თუ ხილის უჯრედიდან, ეს უნიკალური მცენარეებიდან, ხო? თან კიდე რამ გამაოცა, იცით, ამო, მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ტიბეტურ მედიცინას, ინდურ მედიცინას. ძალიან მიყვარს ხილის ბოსტნეულის შედგენილობა, რომ ვიცი რას წარმოადგენს და აქ რო გავიგე რეცეპტურა ასეთი, რომ ტიბეტური მედიცინის რეცეპტურა, ინდური მედიცინის რეცეპტურა, აშფაგალი, აშფაგალი, კი, ყველაფერი, ასიფორა. და ეს აქედან ეს რეცეპტურა, პლუს ხილი, ბოსტნეული, რომელსაც ჩვენ ჩვეულებრივად საკვებად ვიყენებთ და პლუს კიდე ის კენკრა, აი ამან გამაოცა, რომ ეს დიდარი კომბინაცია ამ დრაჟეში და რამდენი სიკეთე შეიძლება მოუტანოს ჩვენს დაზიანებულ უჯრედს. უჯრედები ხო ჩვენი უმცირესი სტრუქტურული ერთეულებია. ამ უჯრედების ერთობლიობა ვართ ჩვენ და საბოლოო ჯამში ჩვენი კარგად ყოფნა ამ უჯრედების კარგად ყოფნის ერთობლივად მოქმედების ჯამია, ხო? როცა უმეტესი უჯრედი არის კარგად და თავის ფუნქციას ყველა უჯრედი ასრულებს, ადამიანის ორგანიზმი ჯანმრთელია. ხო და აი ამ დრაჟეში გვაქვს ეს ყველაფერი, აი ის გასაღები, რომ ჩვენი უჯრედები ჯანმრთელები იყვნენ და ამან გამაოცა, რომ ერთობლივად ერთად ვიღებთ ამ ყველაფერს, არ მჭირდება რამდენიმე დასახელების მედიკამენტის ერთად მიღება და კიდე ენის ქვეშ ვიღებთ და აი წარმოგიდგენთ, წვეთოვანის პრინციპით ხდება ჩვენ სისხლში კუჭის აგრესივი ხალხი გადასმა ვერდით ავლით. კი, როცა ინტოქსიკაცია გვაქვს, როცა ადამიანი უენერგიოთ არის, ან ოპერაციები ან გადაიტანა, იმ წუთში გადასხმებს უკეთებენ, ხო? და
აი ზუსტად წვეთოვანის ეფექტით რომ აი მაშინ მეხდება აი ეს 100%-იანი შედეგი რომელიც უსწრაფესად დგება ეს ჩემთვის არის აი საოცრება. კიდე ეკუნა რამ გამაოცა იცი? ხალხმა დღეს მიწასთან კონტაქტი დაკარგა. ბუნებასთან კონტაქტი დაკარგა. ჩვენ კიდე ქართველებს არ აგვიშავს, მაგრამ აქაც ჩვენ რო გავდივარ ხოლმე, ხომ ძალიან მიყვარს ესეთი სოფელში გაზრდილი გოგო ვარ და ძალიან მიყვარს ეს ყველაფერი, რაც მიწაზე მოდის. ჩვენ არ მოყვავს, შემოდის გარედან და შემოდის სულ ნიტრატები, ტოქსინებით, ეხლა არ არის ეს დასამალი, ხო? და რამდენი ჯერ კიდეც რო ვიპოვოთ მე და შენ, ნუ გორში ალბათ კაი ვაშლებია, ვიცი. მე და შენ რო ვიპოვოთ სუფთა ნატურალური პროდუქტები ჯერ 5 კონტინენტიდან აგროვებს ჩვენი კომპანიამ უიშვიათესი ჯიშის მცენარეებს, რომელიც ესეც ძალიან საინტერესოა ჩემთვის. ესეთ თან ისეთი ადგილებიდან, სადაც ეკოლოგიურად სუფთაა, სადაც გათვლილია ნიადაგის მჟავიანობა, თითოეული მცენარეში, ღეროა, ფოთოლია, ნაყოფია, მაქსიმალური სამკურნალო ნივთიერებების რაოდენობა და იმ დროს არის აღებული ეს ერთი. მერე კიდე ეს უნიკალური რეცეპტურა და მერე კიდე ტექნოლოგია, აკუმულით ესე. აი ერთად არის ყველაფერი. ჩვენი პრეზიდენტი რო ამბობს ხოლმე, რომ ყველა ფაზლი ერთად არისო. აი ამ კუთხით მართლა ყველაფერი ისე არის, რომ ჩვენი უჯრედის კეთილდღეობას ემსახურება თითოეული დრაჟე. ოდი დგას საქართველოს ცნობილი იყო ჯერ კარაბადინიც, ჯერ მედიას ლეგენდებით, ხო? მედიცინა ამბობენ არის მედიას სახელიდან გამომდინარეობს. საქართველოს უძლიერესი წვლილი შეიტანა მედიცინის განვითარებაში ოდითგანვე, ხო? და შენ წარმოიდგინე ჩვენ ეს ყველაფერი თან პირვანდელი სახით გვაქვს და თან ძალიან თანამედროვედ მოწოდებული. ჩაიყრით ჩანთაში, ენის ქვეშ გიდეს. მარტივად არის სასიამოვნო. აი ყველაფერი რო არის ნათქვამი, ყველაფერი გენიალური მარტივიაო, ხო? მარტივი მოხმარების ფორმა, ენის ქვეშ უგემრიელესი დრაჟე, მარაგდება 17 წამში ის სასარგებლო ნივთიერებები უკვე სისხლშია, უკვე უჯრედებშია, იმ უჯრედებშია, რომელ უჯრედებსაც შველა ჭირდება და თავის საქმეს აკეთებს. ეკუნა მე კიევში ძალიან სუსტად რო ვიყავი, ერთმა აკადემიკოსმა მითხრა, შენ ცხოვრობ მე-13 სართულზე, თან კიევში არ არის ისეთი სუმზიანი დღეები ჩვენთან ზამთარშიც რომ მზეა, ხო შვილო ჩამოდი ისეინე, გადი ბუნებაში, გადი გარეთ, უარყოფითი მუხტი ეს დამუხტვა გჭირდება. თან მჟავიანობა, რომელიც ჩვენ სისხლშია სტრესის გამო, დ-ვიტამინის ნაკლებობა, ბუნებასთან კავშირია გაწყვეტილი, არასწორი კვება, ეს ცომეულები, ეს საწყობები, ეს გადარბენაზე კვება, არასწორი. მოკლედ, აი, მიდა თუ რომ ვერ წარმოიდგენ, ყველა აი სოფლიოში წარმოიდგინეთ ხალხო, სოფლიოში არსებული ოდითგან სასწავლო მოქმედი მცენარეები მაგ აგერ საბურთალოზე, სანთაში, ენის ქვეშ და მთელი ბუნება ჩემს ორგანიზმში მოძრაობს, სასწაულია. და ერთმა-ერთმა იცი რა მითხრათ ამო, როდესაც ინფორმაციას ვაძლევდი და აი ძალიან რას ლაპარაკობო? უარყოფითი მუხტია, ხო? მაგიტომ იცო ზღვაზეო და მაგიტომ ის მთაშიო და აგერ ბატონო ყონიათ ყველაფერიო და ამას რა ჯობია თუ მართლა ასიაო და მართლა ასია, კი. მართლა ასია, იმიტომ რომ დღეს ქალაქში ცხოვრება არის ზუსტად სიცოცხლის შემოკლება. ხალხი უკვე გადის გარეთ და დიდება უფალს რომ მალე მინდა რომ ყველა დაუბრუნდეს და უფრო მეტი კავშირი გქონდეს ბუნებას, ხო? და წარმოიდგინე, აი ის მჟავიანობა, რომელიც ჩვენ სისხლშია და ჩვენი მკვლელია, პირველივე წამიდან ხდება სუსტი ტუტე, რომელიც არის მომაკვდინებელი სიმსივნის და ყველა დაავადების. მარტო ამიტომ ვეძახი ამას დღეგრძელობის გასაღებს. ეს არსად არ არის. აი ისეთი იარაღი გვიჭირავს ხელში რომ შვიდათ ვარ, რომ ჩემი ჯანმრთელობა. მე იარაღზე ცოტა აგრესია მაქვს. აღარ ვიცი საგანძური დავარქვათ ძალიან. კი, ნამდვილად, მართალი ხარ. ისეთი განძი გვიჭირავს ხელში, მართალი ხარ. კი, აბსოლუტურად მართალი ხარ. კი, ნამდვილად, რომ დაცულად ვგრძნობ ჩემ თავს, რომ მე თვითონაც ვიქნები ხნეთ, ჯანმრთელად და ჩემი ადამიანებიც, ვინც დამიჯერებს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზოგჯერ ხომ იცი არის ეგეთი გამოთქმა შინაურ შენდობა არ აქვს. ესეც არის, რომ
საკუთარი რომ ვერ გაგიგებს და ყველა სფეროში ესე ეკუნა, კი, კი. ხო გავთ ენერგიას, ყველა სფეროში ესეა, რაც არ უნდა კონდეს ბაზარზე კარგი, შენ არასოდეს შენიანი სხვას დაუჯერებს შენ არა და ეს ამაზე არც უნდა ვინერული, რა თქმა უნდა გული შეგხვდება, იმიტომ რომ არ გვინდა რომ ცუდად გახდეს, მაგრამ ეს აზროვნება ეხლა ნელ-ნელა შემოვა, სამყარო ხელს გვიწყობს. უკვე ის big farm-ები, რომლებიც წამლავენ ხალხს, არის ბევრი რამე უსამართლო, ფალსიფიცირებული და უმიზნოდ საეჭვო რეკომენდაციები შენ იცი, რომ ეს კომერციაა, თუმცა მე ძალიან ჩვენ თანამშრომლობთ ექიმებთან, რომლებსაც ჩვენსავით უყვართ. ნატურალები არიან და უყვართ ადამიანი, უყვართ ბუნება, მცენარეები. რომელიც 1000%-ით ერგება ჩვენს უჯრედებს. ესე იგი, ღეგრძელობის გასაღები, რომელიც ძალიან ადვილია და ამ ადვილს ვერ ხედავს ადამიანი, იმიტომ რომ ეს აგრესიულ გარემოში უყურებენ მარტო სირთულეს. მარტო რელაქსი რო გქონდეს ჩვენ, რომელიც გამოგაძინებს. და აი აღარ გაქვს თვალებზე ბინდი გადაკრული, დილით ენერგიული ხარ, დაწმენდილი გონება, ან ბრეინი, რომელიც ეხლა აქ მიდევს, რომელიც მეათმაგებს აზროვნების და სწავლის, ამახსოვრების უნარს და წერ, რა ვიცი, დისერტაციებს და დიპლომებს, ხო? და უშრეტი ენერგია გვაქვს, მე ასეთი არასოდეს არ ვიყავი. მართლა დღეგრძელობის არის და როგორ გვაახალგაზრდავებს, ხო, anti-age პროდუქტი. ამიტომ მე ძალიან მიხარია რომ გორში ასე ურყევად მტკიცეთ დგახარ ზემცოდნე სპეციალისტი ძალიან ჰუმანური ძალიან კაცთმოყვარე ძალიან განვითარებადი სულ სწავლობ ძალიან აი ზედმეტი რაც გაქვს ეს არის პასუხისმგებლობა ძალიან ზედმეტად რის გამოთაც შენ აი მეც სიტყვა შენი თავისგან ეს კარგ ადამიანებს ახასიათებს და აი ჩვენ თუმცა სანერვიულო არაფერი გვაქვს ჰეპი გვაქვს რელაქსი მე უბრალოდ ვეუბნები ხოლმე ხალხს ხალხო ხილ ბოსტანს ხოლ ყიდულობთ და შენ ვერ შეჭავ 10 კილო კაროტინი რომ მიიღო ხო სტაფილოს ყურძენს ვერ შეჭამ იმდეს რომ რესვერატროლი მიიღო ან სად იშოვე ხა სოკორეიშ შენ და სად ვინ მოგწევს ასტრაგალს 2000 წელი მალავდნენ ყველაფერი ხელის გულზე გაქვს პატარა ესეთი ცნობილი აშვაგანდა ესეთი პოპულარული რო არის აშვაგანდა აგერ ჩვენ დრაჟეში რამდენშია რელაქსშია ჰეპშია რამდენშია ხო შესული ნამდვილად ეს ძალიან კარგია როდესაც ჩვენ უბრუნდებით ჩვენს მცენარეებს ღრმა ცოდნას ჩვენი წინაპრებისაც მე მიივესალმები ყველა კომპანიას რომელიც ეხმარება ადამიანებს ააცილონ ეს აი კეთს ვიხრი მას წინაშე მე ძალიან ესეთი აი მიყვარს ას უფრო მეტი ეკოლოგიურად სუფთა და ყველაფერი ისეთი იქნება ჩვენი პლანეტა გადარჩეს მე ამას მიივესალმები მაგრამ ჩვენ ისეთი რამე გვაქვს რომელიც პირდაპირ კუჩში კი არ ჩადის პირდაპირ მუხტით მიეკრობა იქ სადაც არის დანაკლისი და ეს ამას ვერ იმეორებს ვერავინ ისა ნიკოლ ტესლას შრომებზე აგებული იტალიური პროდუქტი და მე მინდა გითხრათ რომ შვიდად ვარ რაც არ უნდა მოხდეს და ფაქტია რომ მე მეუბნებიან ხოლმე ხანდახან სად ვიკეთებ რაღაცეებს მე არასოდეს არაფერი არ გამიკეთებია ანალოგიურად არასოდეს არც ფილერი არაფერი ყველაფერი ბუნებრივი ჩემი მაგ ჩამოიქნა მე ვიცი რომ შენ ძალიან მაგარი შედეგი გაქვს წონის კლებაზე ხო კი ნამდვილად საიდუმლოდ დავტოვოთ მე მინდა რომ შენაირმა პროფესიონალმა ძალიან დახვეწილად, რომ ჩვენ არც ჩვენს სტრესში ვართ, ჩვენ არც თეფშის და მენიუს შედგენა ვიცით სწორად, ჩვენ არც ღეჭვის კულტურა გვაქვს, არც კვების კულტურა გვაქვს. საერთოდ უმრავლესობა ცდილობენ კომპანიები და ცდილობენ დიეტოლოგები რომ ხალხს ასწავლონ. ქართოს მოთმინება არ ყოფნის და ყველაზე მეტად ჩემთან რა მომწონს რომ ჰეპი და რელაქსი ისე გაშორებს ამ მიდრეკილებებს, ციკებს, ზოგს კოკა-კოლა უნდა, ზოგს ლუდი უნდა, მამაკაცებს ზოგს სიგარეტი უნდა, ზოგი ალკოჰოლი, ზოგი მარიხუანა. იმდენი რამე გვაქვს რაც ტვინს აჯანსაღებს რომ ხდები ადამიანი. ნამდვილად
ამიტომ ვართ ძალიან უბედნიერესები, რომ ესეთ უნიკალურ საგანძურთან აგვაქვს საქმე. მართლა საგანძურთან. და მადლობა ღმერთს, რომ არის საქართველოში ეს უნიკალური პროდუქტი და ხელი მიგვიწდება და კიდე ძალიან ბევრ ადამიანს, ვისაც მართლა ხარისხიანი ჯანმრთელობა და დღეგრძელობა სურს, მართლა რომ მივაწოდებთ ამ ინფორმაციას და დავეხმარებით ამ უნიკალური საგანძურის მიღებაში. კი, ჩვენ ისღა დაგვრჩენია, განვაცხადოთ თამამად, რომ გადავედით ზე აქტიურ მდგომარეობაში, ამდენი საჩუქარი უფასოდ ჩვენი კომპანიის პრეზიდენტი ძირითადად ქველმოქმედებით და ალტრუიზმით არის საქართველოში დაკავებული, რომ არსად არავისთან არც ერთ კომპანიაში ჩემთვის არავის არაფერი არ უჩუქნია. არც 8 მარტს და არც ვალენტინობას, რომელსაც ევროპაში აღნიშნავთ, რომ ევროპულ კომპანიებში მაქვს ნამუშევარი კიევში, არასოდეს. და აქ ყოველ კვირაში თვეში რამოდენიმეჯერ იყიდე 2 ჩუქნის 3-ს, რატომ? მისია სხვა გვაქვს, რომ გადავრჩეთ ხალხო. და ეს უჯრედუნები, რომელიც რამდენი ტრილიონი გვაქვს, შემახსენ ერთი ბიოლოგმა უფრო იცი. უამრავი ტრილიონი. 50-70 ტრილიონი ამბობენ დაზიანებული ჩვენი პატაწინა საშენი მასალა, რომ გამოვაცოცხლოთ, როგორც დეფიბრილაციას უკეთებდით ხოლმე რესპუბლიკურში გულგაჩერებულ ადამიანებს. ეს არის საოცარი შედეგები გვაქვს, თამო, ძალიან კარგი შედეგები გვაქვს. რა თქმა უნდა, ისეთი საოცარი შედეგები თვითონ ადამიანს დრაჟეს იდებს თუ არა ენის ქვეშ, იქვე აგრძნობინებს ორგანიზმი, სადა აქვს პრობლემა უკვე. ადამიანი, რომელიც თავიდან ცოტა სკეპტიკურად უყურებდა, მაგრამ მე მოირგო, მოუხდა და მე კიდე ერთი სული ქონდა მოსულიყო პროდუქტი, მაგრამ დაიწყო თუ არა ხარტის მიღება. იქვე გულის არითმი ემართება უკვე აგრძნობინებს, რომ იქ პრობლემა აქვს და იმას მიხედვა ჭირდება. რამხელა რამეა ეს, ხო? რომ გეუბნება შენი ორგანიზმი, რომ მიშველი აქ მიჭირდება, აქ რა სხვანაირად მომხედე. იმიტომ რომ იქ მიდის და იქ წავიდა გახურდა მუშაობა ადგილზე და შენ ამას გრძნობ. ეს არაჩვეულებრივია, იმიტომ რომ ბრმად ეკა მე, როდესაც ინტეგრაციულ მედიცინას და პრევენციულ მედიცინას ეხა ვეცნობი, ხო, საზღვარგარეთ რა ხდება, საერთოდ 10 წლის წინ დგება დიაგნოზი, რომელიც დღეს გვაქვს, დაწყებულია რღვევა, ნგრევა და აი ეს სნეულების აი ეს პროცესის ჩაშვება 10 წლის წინ. და შენ წარმოიდგინე, რომელსაც დაავადებებს, რომელსაც ვერ პოულობს კატე და ყველაფერი საზუჯრედშია ჯერ და აი მე წაგაქცევს, ხო? და უკვე ექიმთან რომ მიდიხარ, იქ უკვე დამდგარია დიაგნოზი და აი ჩანასახში როა, ხო? დაავადება, ჩანასახში როა იქ პოულობს. და ჩანასახში პოულობს და გეუბნება, ჰოპ, მივეკარი შენს. სადაც აქვს ბომბი ჩადებული, ჩქარა გავანეიტრალოთ, რომ შენი ცოცხლო. ჩვენ რომ მივდივართ ექიმთან, არც ის კულტურა გვაქვს ადამიანმა, ქალბატონი, ყოველთვის 6 თვეში ერთხელ უნდა ვესინჯებოდეთ, მამოლოგთან აუცილებლად უნდა მივიდეთ, ვესინჯებოდეთ ყველაფერზე, ხო, ჰორმონებზე, ყველაფერზე ეს კულტურა. მიხარია რომ დავნერგეთ და ძალიან ბევრი ინფორმაციას დღეგრძელობის ჩატში ყველა სტუმრისთვის გადავწყვიტე, რომ იყოს ღია, რომ მე ყოველდღე ვეცნობთ საიდუმლო მასალებს და მოდით გაუზიაროთ ეს ჩვენ საქართველოს დააღლილ გამოფიტულ, ნანერვიულებულ ახალგაზრდებს, ჩვენ ძალიან კაი ხალხი ვართ. ძალიან. ისედაც დღეგრძელობის კოდში ბევრი რამე გვაქვს, ჩვენ მონაცემების კარგი, ჩვენ ძალიან კარგი ხალხი ვართ და მინდა რომ დიდხანს ვიყოთ. იმიტომ რომ ჯერ ცოტანი ვართ და მე არ ვიცი, ალბათ ამ სამყაროს ჭირდებით ამდენი ხანი რადგან ვართ. და მე მინდა რომ ყველანი კარგად ვიყოთ. ჩემ თავზე რაც ვნახე. ძალიან დიდი მადლობა. საოცარი შედეგებია, მე სპიკერები, რომლებსაც მე ვიღებ ხოლმე ინტერვიუს, ყოველ დღეს საოცარ შედეგებს მეუბნებიან. ბავშვებში ის დაავადებები, რომლებიც უკურნებლად არის, შენ ბავშვებთან გაქვს კავშირი და ბავშვებს წამალი არ უყვართ. ეს არის დედების ტკივილი. და დამოკიდებულება ჩვენ როგორია ჩვენს რაჟეებთან ბავშვს ვერ მოატყუებ ის გრძნობს რა არის კარგი ეს არის საოცარი ძალიან დიდი მადლობა შენ იმიტომ რომ ძალიან ბევრს შრომობ
ძალიან გვეხმარები გახარ სადარაჯოზე, რომ ეს უნიკალური პროდუქტი, ეს საგანძური დამკვიდრდეს ჩვენთან საქართველოში და ქართულ ხალხს და არა მარტო ქართველებს, ნებისმიერ ადამიანს დავეხმაროთ, რომ გავაგებინოთ, დავანახოთ ის ჯანმრთელობის კულტურა, რასაც კვება, ჯანსაღი კვება ქვია და აი სწორედ აი ამ არაჩვეულებრივი დრაჟებით გამოვკვებოთ კიდევ პარალელურად ჩვენი ორგანიზმი. რომ მთლიანობაში ფიზიკურ საკვებთან ერთად და ამ დრაჟებთან ერთად ჩვენი ორგანიზმი იყოს იმ აუცილებელი საშენი მასალით მომარაგებული, რაც ჩვენი იმუნიტეტის გაძლიერებას ხელს უწყობს, ჩვენი შინაგანი ექიმის, უხილავი ექიმის გაძლიერებას ხელს უწყობს, რომ იყოს შეუვალი ჩვენი ორგანიზმი ამდენი აზროვნება, ნერვული სისტემა გამოსაძინებელია არა მხოლოდ მთელი საქართველო და დასამშვიდებელი მთელი მსოფლიო. და ესეთი პროდუქტი გვაქვს 19 მიმართულება. მე ძალიან ბედნიერი ვარ. მე მართლა მიყვარს ეს საქმე, იმიტომ რომ ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს. ის რაც იყო, ოდითგანვე არის და მოგვეწოდა ამ ლამაზი საყვარელი ფორმით დიდისთვის, პატარასთვის, ორსულისთვის, ძაღლისთვის, კატისთვის, მცენარისთვის, თან ვადა არ გადის ეკა. აი ერთ-ერთი გამგაგაოცაო, ხო კიდევ აი მაგან რომ უვადო პროდუქტი გვიჭირდა. 3 წლის წინააღმდეგ ვიღებ. აი ნუ ჯანმრთელობის სტანდარტები, ჯანდაცვის ორგანიზაცია სტანდარტულად ითხოვს, რომ კონდეს რაღაცა ვადა, მაგრამ რეალურად ფაქტია, რომ პროდუქტი კოლოფსე ითხოვს კი, უნდა კონდეს მიკრული, კი. აი ეს არის როგორც სამყარო არის უვადო და ღვთისგან შექმნილი, ბუნებაზეცა მიწა, კენჭი, მცენარე. და მის მიერვე ეს ელვის ეფექტი, ხო, ეს მუხტი განმუხტა ღრუბლები, ყველაფერი ღმერთი შექმნილია, ეს მუხტი, ეს ჩადებული და დაიჭირა ტესლამ აი ეს მომენტი და ჩადო ამას ვერავინ ვერ იმეორებს. არის ეხლა დაწუწნი რაღაცე, ამერიკაშიც გამოუშვეს ცნობილმა მილიარდელმა გოგოებმა, აღარ დავასახებ რაღაც კარამელიზებულებზე გადადიან უკვე ყველას და ერთი განსხვავებაა და უმნიშვნელოვანესი ის არსად არ მინდის გემოს ეფექტს მასში არ არის სასიცოცხლო მუხტი, რაც ყველაფერს ცვლის მომენტალურად. ლოგისტიკაა ეგ, რომ მიზიდება მაგნიტივით იქ, სადაც საჭიროა და არა იქ, სადაც არ ჭირდება. საოცარია. ძალიან მიყვარხართ. მადლობა. ჩვენც ძალიან. კი, გორს ძალიან გაუმართლა და მე რა თქმა უნდა ვიყავით, სადაც ვართ, ისე ვიქ ვართ. და ისე ვიქნებით კიდევ უფრო ფართოდ და კიდევ უფრო, იმიტომ რომ ჩვენ, აი, ადამიანის სიყვარული მარადიული, ამას ვერავინ ვერ დაანგრევს. ფაქტი სიყვარულია და თავარი თვისებაა ეს. სამყარო გვეძახის. ეხლა ყველაფერი შემოbrunდება სცენარეებისკენ, ბუნებისკენ, ნატუროპათია და აი ესეთი რომ დავიცვათ არა მარტო ჩვენი თავი, არამედ კენჭი, ჩიტი, დედამიწა უკვე თითქმის ხელში ჩაგვაკვდა. და მე მრცხვენია კიდევაც ამაზე არ ვილაპარაკო, იმიტომ რომ ერთხელ რელაქსი დამრჩა, სადღაც მივდიოდი და სასვენებლად ხო ხშირად გავდივარ ხოლმე. 3 დღე რელაქსის გარეშე ვიყავი. იცი რა სხვანაირი განთიადები მქონდა, მე დილიშვიდზე მეღვიძება და გამოვდივარ, ყოველთვის რომ დავინახოთ ცა, აი ეს მზის ამოსვლა ყველაფერი და იცი რა სხვანაირი მქონდა, იმიტომ რომ ჰორმონები მქონდა უკვე სხვანაირად, იმიტომ რომ ჯერ მგზავრობამ დამღალა. და აი რელაქსით ვარ, აი ღრუბლებში უფლის მუხლებთან გეუბნები, აი პატარა ჩვილივით მძინავს, იმიტომ რომ გათიშული მაქვს ყველანაირი აგრესიული მექანიზმი, როგორც პატარა არ დარდობს არაფერზე. და ეს მეტყობა დილით და გეტყობა ყველას ეტყობა სახეზე. მარტო ამისთვის ღირდა აკყოფნა. ვართ ვიქნებით და ვიყოთ. დიდი მადლობა და ღვთისწყალობით აუცილებლად მიხარი ხარ მეამაყები. მადლობა. და უამრავი წარმატება შენ, უამრავი გახარებული ადამიანი, უამრავი ენერგია შენ, უამრავი ჭკვიანი და ასევე ანთებული ადამიანი, რომელსაც უნდა სხვას დაეხმაროს, გამოაძინოს და გამოვაროს. და საჩუქრები ჩვენ რო გვაქვს იმდენი არსად არის და ვერავინ ვერ იტყვის იმას, ვარიქა ფულზე არიან გადა, ჩვენ ფული მოდის, ჩვენ ფულზე არ ნერვიულობთ. ჩვენ ფულზე არ ვიყიდებით. ნამდვილად. არ ვიყიდებით ნამდვილად, იმიტომ რომ ფაქტია, ეს მიხარია რომ ჩვენ არაფერს
უქნიან გვაჯილდობენ, იყავით კარგად, ასე რომ აი ეს ბარაკა, სიუხვე, ეს წყალობა, კურთხევა, რომელიც მოვიდა და იყოს ხალხის სადარაჯოზე შენნაირი ზუსტად გოგონებით და აი შენ რო გვერდზე გოგონები გიდგანან და ძალიან ბევრი გახდებით კიდევ. მე ვიცი. გაიხარე. მეც მაგის მინოს ნამდვილად. აუცილებლად და აბა გორის აიმედო ხელშია. მადლობა, თამა, მადლობა, გვიყვარხარ ძალიან. მეც მიყვარხართ ძალიან. შეგიძლიათ ღამის 3 საათზე დამირეკოთ და კარგი, შეხვედრამდე. შეხვედრამდე. მადლობა.